მისცა. დღევანდელ გადაცემაშიც იგივე უნდა თქვა, რაც უკვე წინა გადაცემებში უკვე გითხარით. ამჯერად გადაცემაში მონაწილეობას ისე ვერ მიიღებს ერთიანი ნაციონალური მოძრაობის კანდიდატი ქედაში რამინ ბერიძე. ეს სამსახურში ისევ გითხრეს, რომ მერობის კანდიდატს ჯანმრთელობის მდგომარეობა არ უწყობს ხელს იმისთვის, რომ გადაცემაში მონაწილეობა მიიღოს. მომავალ გადაცემაში უკვე ხელვაჩაურის მერობის კანდიდატები იქნებიან და იმედს ვიტოვებთ, რომ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მერობის კანდიდატი შეძლებს გადაცემაში მონაწილეობის მიღებას. დღეს გადაცემას ერთიანი ქართული ოცნების მერობის კანდიდატი გახსნის როლანდ ბერიძე ქედაში, ის უკვე სტუდიაშია, მას მივესალმებით, საღამო მშვიდობისა, მადლობას გიხდით გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგძანით. მოდით ნახოთ თქვენი ბიოგრაფია და დავიწყოთ გადაცემა. მერობის კანდიდატი ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოდან 1997-2001 წლებში სწავლობდა ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის მექანიკა-მათემატიკის ფაკულტეტზე. 2002-2004 წლებში ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის მექანიკა-მათემატიკის ფაკულტეტის მაგისტრის სტუდენტი იყო. 2010 წელს გაიარა ბუღალტერთა საერთაშორისო ფედერაციის ბუღალტრის კვალიფიკაციის სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოს კურსები. 2017-2021 წლებში ქედის მუნიციპალიტეტის მერის პირველი მოადგილის პოზიციას იკავებს. 2014-2017 წლებში აჭარის საავტომობილო გზებისა და სამელიორაციო სისტემების მართვის დეპარტამენტის სახელმწიფო შესყიდვების განყოფილების მთავარი სპეციალისტი იყო. 2007-2013 წლებში PSP ჯგუფის სარევიზიო საკონტროლო სამსახურის რევიზორი იყო. 2004-2007 წლებში აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის შრომის, ჯანმრთელობის და სოციალური დაცვის სამინისტროს საფინანსო საბიუჯეტო დეპარტამენტის ბიუჯეტის დაგეგმვის ეკონომიკური ანალიზისა და აღსრულების განყოფილების მთავარი სპეციალისტი იყო. 41 წლის მერობის კანდიდატს როლანდ ბერიძეს ჰყავს მეუღლე და 2 შვილი. მოვისმინეთ თქვენი ბიოგრაფიაში გავიგეთ და შევახსენებთ მაყურებელს, რომ თქვენ ამჯერად ხართ მერის პირველი მოადგილე. უკვე წარდგენილი ხართ მერობის კანდიდატად. რატომ შეგარჩიეს თქვენ გუნდმა და რა გაქვთ გასაკეთებელი? 4 წელი არაა პატარა დრო, რაც იმუშავეთ თქვენ მუნიციპალიტეტში, რა დაგჭირთ გასაკეთებელი? აქედან დავიწყოთ. კიდევ ერთხელ მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს და რა თქმა უნდა მივესალმებით ჩემს ქედას და ქედელებს. რაც შეეხება თუ რატომ წარმოგიდგენს მე ამისთვის კიდევ ერთხელ მადლობა მინდა გადავხადო იმ გუნდს, რომელსაც ქვია ქართული ოცნება და ალბათ ნებისმიერი ადამიანი ჩემს ადგილას იქნებოდა ამაყი, ბედნიერი, იმით რომ სახელმწიფო გუნდმა მისცეს შანსი იმისა ემსახუროს მის ქედას და ქედელებს და აქედან გამომდინარე მე ჩემს ქედელებს პირდები რომ 24 საათიან რეჟიმში გავაგრძელებთ მუშაობას. რაც შეეხება რა დაგჭირ გასაკეთებელი, საკმაოდ გამოწვევები ბევრია, რაც არ უნდა ბევრი გაკეთდეს, ხო, მოგეხსენებათ, ახალი საჭიროებები დგება, თუმცა მინდა გითხრათ და სიამაყით განვაცხადო, რომ ჩვენ უკვე და ჩემი გამარჯვების შემთხვევაში უკვე გადავალთ ისეთ პროექტებზე, რასაც უკვე ევროპოლიტიკის სოფლები ქვია, რასაც ქვია კეთილმოწყობილი სოფლის ცენტრები და ასე შემდეგ, ასე რომ ბევრია ჯერ კიდევ გასაკეთებელი და შემდგომ კითხვები იქნება. ანუ მთავარი გამოწვევა დღეს ქედაში რა არის? მთავარი გამოწვევა ისევე როგორც ქვეყანაში ქედაში არის ინფრასტრუქტურული სამუშაოები, ასევე სოციალურ-ეკონომიკური ფონი და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე მე წეღანას რას ვახსენებ რომ ჩვენ გადავვალთ სოფლის ცენტრების კეთილმოწყობაზე ეს თავისთავში იმას გულისხმობს რომ ჩვენ ბოლო 4 წლის განმავლობაში მინდა გითხრათ რომ ძალიან ბევრი პრობლემა გადავწყვიტეთ იყო პრობლემები რომელიც 30 და 40 წლის წინ უნდა ყოფილიყო გადასაწყვეტი ჩვენ ესეთი ობიექტები დავასრულეთ ჩვენ ქედაში უკვე თითქმის აღარ გვაქვს პრობლემატური ობიექტები ან თუ გვაქვს ძალიან ცოტა აქედან გამომდინარე უკვე გაზრდილი ბიუჯეტი რომელიც ხელმძღვანელობით 17 მილიონ ნახევარლარს შეადგენს სხვათა შორის კოლექტირება მოხდა დაახლოებით 2 თვის წინ. სხვა კანდიდატებსაც ვკითხე, რომ ამაზე ყოველთვის ოპოზიცია ამბობდა, რომ აი წინა საარჩევნოდ გაზარდეს, რომ საარჩევნო კამპანიებისთვის გამოიყენოს. კარგი, დავასრულებ ჩემს ანდრეს. მოდი ასე ვთქვათ, მოდი ბიუჯეტი გაიზარდოს ყოველ წელს და გნებავთ საარჩევნო კამპანია დავარქოთ და გნებავთ ისე. ბიუჯეტის გაზრდა ნიშნავს იმას, რომ ჩვენ მინიმუმ ამ პარამეტრს შევინარჩუნებთ 2022 წლისთვის. გამომდინარე იქიდან რომ კორონა პანდემიას მეცარ ველოდით ისევე როგორც მსოფლიოში არავინ ელოდა თუ არ გაძლიერდა და თუ ეს თქვა პრობლემები არ შეგიქმნა არათუ შენარჩუნებას ველოდები არამედ ეს ბიუჯეტი გაიზრდება შესაბამისად უკვე გაზრდილი ბიუჯეტი და
ის დასრულებული ინფრასტრუქტურა, კრიტიკულად მნიშვნელოვანი დასრულებული ინფრასტრუქტურა უკვე იძლევა იმის საშუალებას, ჩვენ გადავიდეთ ისეთ თემებზე, აი როგორც არის უკვე სილამაზე, კომფორტი და ნამდვილად მინდა და მე გაძლევთ პირობას, თქვენ რო სილამაზემდე და კომფორტამდე ალბათ აუცილებელია, რომ ადამიანებს გქონდეთ იმის საშუალება, რომ აი გადაადგილებაზე არ გქონდეთ პრობლემა და ასე შემდეგ იყოს წყალი. რამდენად არის აი ვთქვათ შიდა პრობლემები, საგზაო პრობლემები უკვე მოგვარებული ქედაში? ქედა ერთ-ერთი ის მუნიციპალიტეტია, რომელშიც აი პირდაპირ ვიძახი ყველა სოფელში. ყველა სოფელში შესულია ბეტონის და ასფალტბეტონის საფარი, თუმცა უკვე ასფალტბეტონი უფრო მეტია ვიდრე ბეტონის საფარი. ასევე ჩვენ ბოლო 4 წელიწადში უპრეცედენტოდ დიდი რაოდენობით გზები მოვაწესრიგეთ, დაახლოებით 40-დან 50 კილომეტრამდე გზა მოვაწესრიგეთ სოფლებში და მე იმიტომ ვამბობდი წეღა რომ კომფორტზე გადავიდეთ და სილამაზე გადავიდეთ, მეთქი რომ უკვე ესეთი საჭიროებები კიდევ ერთხელ ვიძახი, ან ცოტა გვაქვს, ან თითქმის აღარ გვაქვს. შესაბამისად, ჩემი ნათქვამი იმას კი არ ნიშნავს, რომ ჩვენ რაღაც კრიტიკულ ინფრასტრუქტურას გავაჩერებთ. იქ უკვე ნაკლები თანხები დამიხარჯება. ხო გამიგეთ რის თქმა უნდა, იმიტომ რომ აი სასმელ წყალთან რა თუ არის პრობლემა და სამეურნეო საჭირო არის აუცილებელია, მაგალითად აი სხვა რეგიონებში სარწყავ წყალთან დაკავშირებით არის პრობლემები. აი ამ ხრივ ქედაში რა ხდება? ქედაში მაგ ხრივ ესე ვთქვათ ნორმალური სიტუაცია გვაქვს, შეიძლება თამამად ითქვას. რაც შეეხება სასმელ წყლებს, ჩვენ ყოველწლიურად ვახდენთ სასმელ წყლების ან არსებული სისტემების რეაბილიტაციას, ან და ახალი წყლის სისტემების მოყვანას. აქვე უნდა აღინიშნოს, რომ წყლის ალიანსი, მოგეხსენებათ არის ესეთი ორგანიზაცია წყლის ალიანსი, სადაც 60 მილიონ ევროზე მეტია გამოყოფილი ევროკავშირიდან და გერმანიის ფონდებიდან, უკვე ახორციელებს აჭარის მუნიციპალიტეტში ყველგან პროექტებს და უკვე 2028-ში დაიწყება კონკრეტული სამუშაოები და ქედაში 5 სოფელში წყლის ალიანსი მოაწყობს როგორც წყლის სისტემებს, ასევე საკანალიზაციო სისტემებს და მე რწმუნეთ, რომ უახლოეს წლებში აი რამდენი წელი არის ეს? ჩემი ინფორმაციით წყლის ალიანსმა სამუშაოები დაასრულოს 2025-თვის მთლიან აჭარაში. აქედან გამომდინარე, ქედაში შეიძლება დასრულდეს 1 წელიწადში ან 2 წელიწადში. გასაგებია. აი დღეს თქვენ საუბრობდით, რომ აი ევროპული სოფლები გინდათ რომ იყოს. ევროპული სოფლები ვერანაირად ვერ იქნება თუ ინტერნეტი არ იქნება ყველა სოფელში. აი ამ ხრივ რა მდგომარეობაა? მადლობა მაგ შეკითხვისთვის და რაოდენ გასაოცარიც არ უნდა იყოს, ჩვენ მოგეხსენებათ ყოველდღიურ რეჟიმში ვაწარმოებთ საარჩევნო კამპანიის დროს მოსახლეობასთან შეხვედრას და ერთ-ერთი მთავარი პრობლემა რაც გამოიკვეთა ეს იყო ინტერნეტი, რაც ძალიან სასიამოვნოა ერთის ხრივ. თუმცა მინდა ყველას უთხრა, რომ იქ შეხვედრებზე იგივეს ვაცხადებ. თქვენ ისიც რომ ასევე არის 40 მილიონ ევროიანი გრანტი, რომელსაც საქართველოს თავრობა ახორციელებს, აღნიშნული თანხით ახორციელებს ინტერნეტიზაციას სოფლების. ჩვენ მქონდა სამუშაო შეხვედრა დაახლოებით 3 თვის წინ. ჩვენ გადავეცით პატარა სოფლები, აი პატარა სოფლებში იგულისხმება, სადაც მოსახლეობის რაოდენობა მცირეა და შესაბამისად აღნიშნულ სოფლებში 2022 წლისთვის შევა რადიო ინტერნეტი. ამავდროულად მეორე კომპანია მუშაობს, ვინც უკვე ესე ვთქვათ ქსელით აღჭურვებს სოფლებს, ის კომპანიაც აგრძელებს მუშაობას და 2023-2024 წლამდე არა მარტო აჭარაში, არამედ დარწმუნებული მთელ საქართველოში ყველას ექნება ინტერნეტი. თუმცა რადიო ინტერნეტზე ვიტყვი დაზუსტებისთვის მინიმუმ იქნება 10 მეგაბიტის სიჩქარე, რაც ნორმალურია და თანხის დამატების შემთხვევაში მოქალაქე შეიძლება უფრო მაღალი სიჩქარე მიიღოს. ბუნებრივ აირთან დაკავშირებით რა ხდება? აუცილებელი არის, ხო? ეს აღარ არის ფუფუნების რაღაცა. რაც შეეხება ბუნებრივ აირს, მაგისტრალის მშენებლობა დასრულდა, შარშან-თუარსტები, უფრო მეტიც ქედაში 5 სოფელი უკვე დასრულებულია, დარჩა მხოლოდ აბონენტების მიერთება და ესე ვთქვათ გაზის ჩართვა. ფინანსთა მინისტრთან მქონდა საუბარი რამოდენიმე თვის წინ, აქაც და ვიცი რომ ყველა პროცედურა დასრულებულია, სოკარზე გადასაცემად ემზადებოდა, ესე ვთქვათ, ამზადებდნენ დოკუმენტაციას და როგორც ვიცი 2022-ში აღნიშნული კომპანია დაიწყებს უკვე კონკრეტულ სამუშაოებს. თქვენი მუნიციპალიტეტი ცნობილი არის, რომ ყოველთვის ის პროდუქტები, თქვათ, ის მოსავალი, რაც იყო და რაც მოდის თქვენს მუნიციპალიტეტში, ყოველთვის მოდის ხოლმე ბათუმში, მარაგდება სხვადასხვა რაიონები. როდესაც პანდემია არის და როდესაც გადაადგილებაზე იყო შეზღუდვები, ყოველთვის ის მოდა ხოლმე სხვადასხვა მუნიციპალიტეტებიდან, როდესაც გლეხი შეწუხებული იყო იმაზე, რომ ვერ ახერხებდა ამ პროდუქციის გატანას. აი ამ ხრივ თქვენ რას აკეთებდით, როდესაც იყავით, თქვათ, პირველი მოადგილე და თუ იქნება მსგავსი რეგულაციები ქვეყანაში თუ ისევ მოხდება, რა გეგმა გაქვთ, რომ არ შეექმნათ, თქვათ, გლეხებს პრობლემა? რახან ამ თემას შევეხეთ, მინდა განვაცხადო, რომ
აღნიშნული პაროდიისა და აღნიშნული პანდემია დაიწყო, მოხდა ქვეყნის ჩაკეტვა. ეს იყო რა თქმა უნდა გამოწვევა თითოეული ჩვენთაგანისთვის, თუმცა საქართველოს მთავრობა, აჭარის მთავრობა და ჩვენს მუნიციპალიტეტები ჩავერთეთ აღნიშნულ საკითხის მოგვარებაში. თუ მე დაგაინტერესებთ კონკრეტულ კითხვებზე გიპასუხებ და ხოლო თქვენ კითხვასთან მიმართებაში გულწრფელად პასუხობთ, რომ იყო საშუალების სისტემა. აქედან გამომდინარე ჩვენ გვყავს მერის წმუნებულები, ამის გადამოწმება ჩვენ არ გვიჭირდა და ვაძლევდით ერთჯერად საშუალებას და მოქალაქეებს ამ კუთხით პრობლემები არ ქონიათ. თუთუნთან დაკავშირებით ცნობილი არის, რომ თქვენთან თუთუნის მოსავალი არის, სახელმწიფო მიიღო გარკვეული სახის პრობლემა გადაუწყვიტა, როცა აქციისთან დაკავშირებით აღარ იხდიან გადასახადს, მუნიციპალიტეტს აი რა ხელშეწყობა აქვს იმ ადამიანებისთვის, ვინც აი ამას ეწევა ამ საქმიანობას. რაც შეეხება თამბაქოს, გახსოვთ, როდესაც შემოვიდა აქციის საუბარი, იყო ამ გამოიწვია მოსახლეობის ესე ვთქვათ ხელვარება, თუმცა ჩვენ მაშინ დარწმუნებით ვეუბნებოდით, რომ ეს არ მოხდებოდა აჭარაში, შესაბამისად აჭარის მთავრობა, აჭარის დეპუტაცია საქართველოს პარლამენტიდან ჩვენ ჩართულები ვიყავით და ზუსტად ერთ კვირაში თუ არ მახსოვს, შეიძლება უფრო ადრე აღნიშნული საკითხი მოგვარდა. მე მინდა დავამშვიდო ყველა ის ადამიანი, ვისაც თამბაქო მოყავს, რომ არანაირი აქციზი არ გეგმება. უფრო მეცაც გეტყვით, ეს შეკითხვები ისმება მოქალაქეების მხრიდან, სადაც პასუხობთ იგივეს გავიმეორებ, რომ ჩვენ ერთადერთი სახელმწიფოს ამ შემთხვევაში რაც შეუძლია მზად ვართ და ღია ვართ ნებისმიერ ინვესტორისთვის, ვინც მათი თხოვნა რომ გაიხსნას რაიმე მიღების პუნქტი ან თუნდაც ქარხანა, ჩვენ მზად ვართ რომ ვითანამშრომლოთ ნებისმიერ ინვესტორთან და პირდაპირ 24 საათი ვიმუშავებ იმის რომ მოვიძიო ესეთი ინვესტორი, თუმცა რაც კიდევ ერთხელ ვიტყვი, რაც შეეხება თამბაქოს გასაღებას, მინდა გითხრათ რომ შარშან ჩაბარების ფასი იყო 80 ლარიდან 100 ლარამდე, ეს რომ მოსახლეობამ დაინახა უმეტესობა ძალიან ბევრმა დარგვისო თამბაქო, დღეს მდგომარეობით არის 30-დან 50 ლარამდე ჩაბარების ფასი, აქ უკვე ბაზარი მოთხოვნა მიწოდების ესე ვთქვათ მომენტია, ამ თემას ამ წუთში ბაზარი არეგულირებს და ამას მოსახლეობა ხვდება და კარგად ესმის ეს სიტუაცია. ჩვენ რაც შეგვიძლია კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ მოვიძიოთ ვინმე ინვესტორი, ვისაც სრული ექნება ყველანაირად ესე ვთქვათ კანონის ფარგლებში შეუწყოთ ხელს, მას დაჩქარებული წესით იქნება თუ როგორც იქნება. მიწის რეგისტრაციასთან დაკავშირებით იყო თქვა სახელმწიფოს მხრიდან, რომ გაკეთებული განცხადებები, რომ ადამიანებს, რომლებსაც წლების განმავლობაში ჰქონდათ მიწებთან დაკავშირებით რეგისტრაციაზე პრობლემა, აი ამ ხრივ თუ მიეხმარეთ თქვენ ხალხს, დღეს თქვენ პრაქტიკულად თან ანგარიშსაბარებთ იგივე თქვენს მოსახლეობას, თუ ეხმარებოდა მუნიციპალიტეტი და მომავალშიც აი რა იგეგმება, რომ ვისაც აი პრობლემა ჰქონდა, რომ მიეხმაროს მაქსიმალურად მუნიციპალიტეტი. თქვენ სწორად განაცხადეთ, საქართველოს მთავრობამ განაცხადა, რომ ვინც მიწებს ამუშავებს, ანუ შეუწყოთ მაქსიმალურად ხელი, რომ ეს მიწები მათ გადაეცეთ, ან თუნდაც ერთლარად გადაეცეთ, ან გამარტივებული ფორმით, ასევე ყოველდღიურ რეჟიმში აი ცოცხალი ორგანიზმებით კანონში შედის ისეთი ცვლილებები, რაც მოსახლეობისთვის სასიკეთოა, რაც შეეხება ჩვენს დახმარებას, რა თქმა უნდა, ვეხმარებით ჩვენი ჩართულობით, ჩვენი კომპეტენციის ფარგლებში. მუშაობს აღიარების კომისია, არის გარკვეული საკითხები, თუ გნებავთ ვერ დეტალებში ვარ, არის გარკვეული საკითხები, რომელიც საჭიროებს სხვადასხვა უწყებების ჩართვას, ჩვენ რა თქმა უნდა ვშუალდობთ ჩვენი კონტაქტების საშუალებით და მინდა გითხრათ ახლა ბევრს არ ვიტყვი, მაგრამ საკმაოდ რაოდენობის მოქალაქეებს გარკვეული პრობლემები გადაუწყვეტეთ, აღნიშნული კითხვები დაისვა გარკვეულ სოფლებში, იგივეს პირდები, უბრალოდ უთხარი შემდეგი რაღაცა რომ 3 ოქტომბრამდე ესე ვთქვათ უფასოშვებულებაში ვარ, მერიაში ვიქნები. 4 ოქტომბრის მოგზავნდნენ, გავიაროთ ერთად და არანაირი პრობლემა არ იქნება. მე ვიცი რომ საბავშვო ბაღებთან დაკავშირებით მინდა გკითხოთ, რამდენიმე საბავშვო ბაღს ჩაუტარდა სარეაბილიტაციო სამუშაოები, თუ არ ვცდები 4 ბაღი არის დარჩენილი, სადაც შიდა რემონტი საჭიროებს შიდა რემონტს, ამ ხრივ რა ხდება და რას აპირებთ? ქედა არის ერთ-ერთი მუნიციპალიტეტი, რომლის ყველა ბაღი ესე ვთქვათ, კარგ მდგომარეობაში, ახლა არ დავიწყებ იმაზე საუბარს, ძალიან კარგ მდგომარეობაში, თუმცა მართლა კარგ მდგომარეობაშია. ახლა თქვენ 4 ბაღი თქვით, მაგრამ მე გეტყვით, რომ თუ რამე გამახსენდება გეტყვით, 4 ბაღზე მეტი გავარემონტეთ. ჩვენ ახლა მიმდინარეობს ქედის ნომერ 1 ბაღის ბაღის რემონტი, ყველა ბაღი აღჭურვეთ საბავშვო ატრაქციონებით და აქედან გამომდინარე, ესე ვთქვათ, მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ პატარებს, ჩვენს პატარებს მომავალ თაობას შევქმნათ მაქსიმალური კომფორტი. და მინდა გკითხოთ, აი დასაქმების მხრივ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ახალგაზრდები იყვნენ სოფლებში, იყვნენ თავიანთ მუნიციპალიტეტებში, რას აპირებთ იმისთვის, რომ დარჩნენ ახალგაზრდები ქედის მუნიციპალიტეტში და არ მოუნდეთ ქედიდან გასვლა, დასაქმების მხრივ როგორი ხელშეწყობა შეგიძლიათ შესთავაზოთ, თუ გაქვთ აი პროგრამაში რაიმე იმის ისეთი, რომლითაც მოხდება ახალგაზრდების შეკავება.
ძალიან კარგი შეკითხვაა. მე მინდა თქვენი ეთერით ვისარგებლო. წეგან პანდემიაზე საუბრობდით და მე ახალგაზრდებს მადლობა მინდა გადავუხადო პანდემიის დროს მათ მიერ ესე ვთქვათ გაწეული თავდადებული შრომისთვის რა. ყოველგვარი ანგარების გარეშე ისინი ჩვენს გვერდით იდგნენ და ისინი მოსახლეობას ესე ვთქვათ ამხნევებდნენ. ხოლო რაც შეეხება იმას თუ სადმო დასაქმდნენ და როგორ უნდა დასაქმდნენ, მე მქონდა შეხვედრა ახალგაზრდებთანაც. ჩემი ესე ვთქვათ თხოვნა რაც იყო მათდამი რომ მაქსიმალური ენერგია დახარჯონ სწავლაში, ხოლო დასაქმებას რაც შეეხება ზუსტად ის რომ ჩვენ მხოლოდ წელს ქედაში უკვე 3 საწარმოშენებლობას ვასრულებთ, ასევე არის კიდევ ერთი ბიზნეს იდეა, რომელიც არ მინდა დღეს ჯერ გავაშხერო, ასევე საუბარია კიდევ ერთი საწარმოს აშენებაზე, ზუსტად ესეთი ადგილები ქნის სამუშაო ადგილებს და აქედან გამომდინარე მათ შეუძლიათ ჩაერთონ აღნიშნული მიმართულებით უფრო მეცაც გეტყვით. ჩვენი მუშაობის პერიოდში გაიხსნა პროფესიული სასწავლებელი ბლექსი ქედაში, იქაც შეუძლიათ ესე ვთქვათ აიმაღლონ ცოდნა და კვალიფიკაცია და ჩვენ მაქსიმუმს გავაკეთებთ იმისათვის, რომ მათ ხელი შეუწყოთ იმაში, რომ დარჩენ რეგიონში, ეს არათუ სასურველია, მე მგონი აუცილებელიც არის, იმიტომ რომ ყველამ ჩვენ რეგიონში უნდა მივხედოთ. და ტურიზმი. მინდა გითხოთ, რა კეთდება იმისთვის, რომ უფრო μέτი ტურიზმი ჩამოვიდეს ქედაში? რაკეთება ამისთვის და ბოლო 4 წლის რას გააკეთებთ? პასუხობთ, ბოლო 4 წლის განმავლობაში 9-ზე 10-ზე მეტი ჩანჩქერის, ანუ ტურისტული ობიექტის ინფრასტრუქტურა მოვაწესრიგეთ, გაკეთდა ბილიკები, განათებები, ესე ვთქვათ, კიბეები და ყველა ის ინფრასტრუქტურული სამუშაო, რაც ტურისტს გაუადვილებდა გადაადგილებას, ასევე ჩვენ გვაქვს შეპესე, რომელიც ტურიზმის მიმართულებით მუშაობს, მინდა მათ სასარგებლო თქვა და ესე ვთქვათ, კარგი ვქენით, რომ ესეთი შეპესე დავაფუძნეთ, მათ გრანტიც მოიგეს ერთ-ერთ სოფელში, ეწყობა ჰილინის სისტემის ტურისტული ობიექტი, ასე რომ ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ ტურისტს ხელი შეუწყოთ, უფრო მეცაც გეტყვით, ჩვენ გაცხადებული პოლიტიკა გვაქვს, რომ ყველა იმ ადამიანს, ვისაც რაიმე ინტერესი გაუჩნდება, გახსნის ტურისტულ ობიექტს თუ კაფეს ან ბარს, სადაც 2 ან თუნდაც მეტ ადამიანს დაასაქმებს, მუნიციპალიტეტი იღებს პასუხისმგებლობას, მიუყვანოს გზა, მიუყვანოს წყალი, ან მოაწყოს საჭირო ინფრასტრუქტურა. ეს უკვე ჩვენთვის, ეს იყო შეიძლება 4 წლის წინ ჩვენი სიტყვები, თუმცა 4 წლის შემდგომ ეს ფაქტები არის და მოსახლეობა ამას ხედავს, რომ ჩვენ ასე ვიქცევით ნამდვილად. და ასევე მინდა გითხოთ, თქვენ კონკურენტებზე, 2 კონკურენტი ყავთ, რა შანსები გაქვთ? აი პირდაპირ მინდა ასეთი შეკითხვა დაგისვათ. ცნობილი არის, რომ თქვენ მუნიციპალიტეტში წინა არჩევნებიდან გამომდინარე ქართულმა უცნებამ სხვათა შორის ყველაზე მეტი ხმა თუ არ ვცდები ქედაში მიიღო. აპირებთ რომ გააუმჯობესებთ შედეგი თუ შესაძლებელია რომ გაუარესოთ ეს შედეგი. რა შანსები აქვთ მათ და რა შანსები გაქვთ თქვენ? რომელი არის თქვენი მთავარი კონკურენტი 2 კანდიდატიდან? მოდი ასე ვიტყვი, ჩემი მთავარი კონკურენტი არის პრობლემები და გამოწვევები, ხოლო რაც შეეხება შანსებს, აი თამამად ვიტყვი, უპირობო გამარჯვების მოლოდინში ვარ და შედეგიც იქნება მინიმუმის, რაც იყო ბოლო არჩევნებში, თუმცა უფრო შეიძლება უფრო მაღალსაც ველოდებით. ამის თქმის საფუძველს მაძლევს ის ყოველდღიური შეხვედრები, რასაც ვაწარმოებთ ქედაში და დაახლოებით 64 სოფლიდან უკვე თუ არ ვცდები 50 სოფელში ვიყავით. ძალიან დიდი მადლობა და მე მოგცემთ საშუალებას დაახლოებით 1 წუთს რომ მიმართოთ თქვენ ამ მრჩეველს ახლა. კარგი, დიდი მადლობა კიდევ ერთხელ თქვენ, მიმართავ ჩემს ქედელებს. ისინი კარგად მიცნობენ ჩვენ 4 წლის განმავლობაში ესე ვთქვათ ყოველდღიური კომუნიკაცია ქონდა, მათ იციან ჩემი ესე ვთქვათ ხასიათი, იციან თუ ვისი გამკეთებელი ვარ და შესაბამისად მე მათ მოვუწოდებ რომ ოქტომბერს მოვიდნენ არჩევნებზე, ისევე ორგანიზებულად როგორც მოდიან შეხვედრებზე. მადლობა იმ გულთბილი შეხვედრებისთვის, რასაც ისინი გვიწყობენ. კიდევ ერთხელ მოვიდეთ ოქტომბერს არჩევნებზე, კიდევ ერთხელ შემოვხაზოთ ნომერი 41, რათა ერთიანი გუნდით გავაგრძელოთ იმ დაწყებული პროექტების დავასრულოთ ის დაწყებული პროექტები, დავიწყოთ ახალი პროექტები და ქედა გავხადოთ უფრო მიმზიდველი და ქედა გავხადოთ უფრო ლამაზი. დიდი მადლობა რომ მოხვედით და მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა. მაყურებელს კი ვეტყვი რომ სამწუხაროდ დღესაც გადაცემა უნდა დავასრულოთ იმაზე ადრე ვიდრე დაგეგმილი იყო. კიდევ ერთხელ გეტყვით რომ ამჯერადაც ვერ მიიღო მონაწილეობა ნაციონალური მოძრაობის მერობის კანდიდატმა. თქვენ იცით რომ ჩვენ კვალიფიციურ მერობის კანდიდატებს, კვალიფიციურ სუბიექტებს უთმობთ პირდაპირ ეთერს. სხვათა შორის უკვე მესამე გადაცემა ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები გადაცემაში მონაწილეობას ვერ იღებენ ოფიციალური ინფორმაციით მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა არ იძლევა იმის საშუალებას რომ მოვიდნენ და მიიღონ გადაცემაში მონაწილეობა. მოკლედ ასეთი იყო დღეს ვახო ხუზმიაშვილის თავისუფალი სივრცე. ერთმანეთს უკვე შევხვდებით ორშაბათს საღამოს 9-ზე. მშვიდობიან ღამეს გისურვებთ, კარგად ბრძანდებოდეთ.